ჩვენ გვაქვს ბევრი გაგება კარგი ლიდერის. ჩვენს პარადიგმაში არის ხოლმე რომ აი ვიღაცა department head-ი რა კარგი ლიდერია, იმიტომ რომ ამ კვარტალში კაი შედეგები ქონდა. ან რა მაგარი ლიდერია, იმიტომ რომ აი რო ვიცით ხოლმე სმირნაზე ყავს დაყენებული ყველა და ამის assessment უკეთებთ ხოლმე რომ თითქოს ეს არის წარმატების, ანუ ლიდერული წარმატების ფორმულა. მე პირადად ვეთაყვანები leadership-ის ერთ-ერთ კონცეფციას, რომელიც არის level 5 leadership-ი, ანუ სახური როგორც ლიდერი გაგება რა, ანუ ლიდერი, რომელიც ეხლა შემოვიდა დასავლურ მენეჯმენტში მოდაში, მაქსველის თეორია და ისა და ესა, მაგრამ ნუ იდეაში ლაოძიდან მოდის რა, რომ ლიდერი არის, ყველაზე კარგია ლიდერი მაშინ, როდესაც მისი არსებობა არც ჩანს და როდესაც მისია შესრულებულია, საქმე უკვე გაკეთებულია, ჯგუფის ყველა წევრი იტყვის, რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ. ბევრ პროფესიაში, ბიზნესში ვიცით ასეთი ლიდერები, მასწავლებლები ყოლია, ბევრი ხო, ცხოვრებაში 80, 100 მასწავლებელი ყოლია, მაგრამ დასამახსოვრებელი იქიდან ყოლია 1, 2, 3 ალბათ, ხო? ერთი ებრაელი მასწავლებლის ამბავი, რომელიც აი კლასიკური ილუსტრაცია level 5 leadership-ის. ეს არის რაბაი ჯეიკობსონ. მოკლედ ესეთი ამბავი, რომ სკოლას დაამთავრებს და სადღაც 20 წლის მერე ხვდება ქორწილში თავის მასწავლებელს. და ვა, რამდენი ხანი არ მინახა, როგორ ახარ ეს მასწავლებელი ეუბნება, რომ ხო 20 წელი გავიდა და აბა ეხა რითი ხარ დაკავებული. რა სფეროში საქმიანობ და იცი რა განათლებაში წავედი მეც რა ვა ჩემნაირად ესე იგი მეც ხო განათლებაში ვარ მასწავლებელი რა შეცდა რამ შტაგაგონა რამ გამოიწვია რა შტაგაგონა რომ განათლებაში წავედი რამ კი არა ვინ უნდა მკითხო იმიტომ რომ ვინაც შტამაგონა რომ განათლებაში წავსულიყავი ეს შენ იყავი ვა რა კარგია და რა როგორ და დარწმუნებული ვარ რომ გემახსოვრება მაგრამ მაინც შეგახსენებ რომ ამ ამბავმა ჩემს ცხოვრებაში რაღაც გარდამტეხი როლი ითამაშა მესამე თუ მეოთხე კლასში ვიყავით თორსა ჩემ ერთ-ერთ კლასელს თავისმა მშობლებმა უყიდეს მაჯისაათი მაგარი მაჯისაათი და მე არ მქონდა მაჯისაათი და ძალიან მინდოდა და მოვპარე ეს მაჯისაათი რა და მე მოკლედ ეს მოსწავლე მოვიდა შენთან და გითხრა რომ ესე მომპარეს მაჯისაათი და რა ვქნა შენ შემოხვედი და გითხარი ყველას რომ აბა ვინ მოიპარა ახლა ეს მაჯისაათი და აუცილებლად დაუბრუნეთ პატრონს და მე არ მინდოდა დაბრუნება და არ დაუბრუნე და მე შენ გითხარი ყველას რომ ეხა ჩაგამწკრივებთო ყველასო კედელთან რომ ბიჭებსო მოვალ ყველასთან და ჯიბეებს ამოგიტრიალებთო და ვისაც ვნახავ რომ ეს საათი მოპარული აქვს დაუბრუნებო პატრონსო ჩაგვამწკრივე ყველაო და დაიწყე მოკლედ ჯიბეების ამოტრიალება ოღონდო შენ თქვიო ოღონდო ყველამ დავხუჭოთ თვალებიო და დავხუჭეთ თვალები ყველა მიხვედი პირველ მოსავლესთან ამოატრიალი ჯიბეები ვერ ნახე საათი მეორესთან მიხვედი ამოატრიალი ჯიბეები ვერ ნახე საათი ჩემთან მოხვედიო და ამომიტრიალი ჯიბეში და ნახეო საათიო და იცი რა გააკეთეო გააგრძელეო რა ანუ საათის ძებნა ვითომ გააგრძელეო ჩემს მერე სხვასთან მიხვედი გააგრძელე იმასთან მიხვედი გააგრძელე და ბოლოში როდესაც ყველას ჯიბეები ამოატრიალეო მერე თქვიო რომ გავახილოთ ყველა თვალები და პატრონს დაუბრუნე ეს თავისი საათიო რა და მოკლედ მე მეგონა რომ ეს იყო ეხა ყველაზე სამარცხვინო მომენტი ჩემს ცხოვრებაში იმიტომ რომ ეხა იტყვიან და გასკდება ეს ამბავი რომ მე მოვიპარე და მშობლებს როგორ შევხედო თვალებში და მოკლედ სირცხვილია ყველაფერი და მოკლედ რაც შენ გააკეთე ამის მერეო ეს იყო ჩემი შთაგონებაო რა არა თუ პატრონს ან არა თუ სხვა ბიჭებისთვის არ გითქვამს არაფერი არამედ ჩემთვისაც არაფერი არ გითქვამს ამის შემდეგო რა სიტყვა არაფერი არ გითქვამს ან რატომ მოიპარე ან რა საქმე არაფერი არ გითქვამს და ვა ბიჭო ისეთი შემთხვევა იყო რომ აი ესე იგი ამ ჩემი სული გადაარჩინეო ფაქტიურად და ამ შემთხვევაში თამაგონა რომ რა მაგარია მასწავლებელი რა რამხელა გავლენა შეიძლება კონდეს მეორე ადამიანზე რომ აი მეორე ადამიანის ცხოვრებაში ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი მოკლედ მისი სული გადაარჩინა და ეს მასწავლებელი ეუბნება რომ ვა რა კარგია მაგრამ მე არ მემახსოვრებოდაო რომ ეს შენ იყავიო რა და რატო იმიტომ რომ მეც დახუჭული მქონდა თვალები ვა მასწავლებელს რა და ეს არის
ჩვენს მასწავლებლებს რო შევადაროთ, ამის კონტრასტი ჩემი მასწავლებელი ერთი ამბავი, ინგლისურის მასწავლებლის ერთი ამბავი. მოგლეთ ინგლისურს ვერ ვსწავლობდი კარგად სკოლაში. და დღეს ინგლისურად ვაზროვნებ და რაღაცა ინგლისურად ლაპარაკი ისე მიყვარს, ეს ჩემი სულის ნაწილია და როგორ შეიძლება ეს ხო სადღაც იყო და როგორ შეიძლება მიძინებული რა მასწავლებელმა როგორ შეიძლება ვერ აღმოაჩინოს ეს და ვერ გააღვიძოს რა და მოგლეთ ეხლაც ჩამესმის ერთ-ერთ ლექციაში გამოვიყენეს მაგალითად ჩამესმის ეხლაც კი როცა ამაზე ვლაპარაკობს მისი სიტყვები ნათელა მასის სიტყვები დათო შენ ამ ინგლისური შორს ვერ წახვალ და ეს იმდენად ხშირად ამას იმდენად ხშირად იმეორებდა რომ აი სულ ამას მეუნებოდა რა და ლას-ვეგასში როცა მოვხვდი პირველად იმის ის იყო რა ქვია ზაპოსის cultural training-ი რა გავიარეთ და პრეზენტაცია მაქვს საათნახევრიანი და მოკლედ ჩვენ ისა გლობალური თიმი იყო რა სადაც ეს ესპანელები, არგენტინელები, ჩემი მაგაცები სხვათა შორის მოკლედ ეს ხალხი ერთად გავერთიანდი და მეორე დღეს გვაქვს მთავარი გამოსვლა და მთავარ სპიკერად ამ საათნახევრიანი პრეზენტაციის მერე ამირჩიეს მე რო აი შენი ყავი თავარი. ხო, ერთი ამბობდნენ რომ უი რა საინტერესო кейსი, მენეჯმენტ кейსებზე იყო აგებული ეს პრეზენტაცია და რა საინტერესო кейსები აქო და მეორეო ჩვენზე ყველაზე კარგად ინგლისურს ეს ლაპარაკობს. და ეხა ხო, მოდი ვაღიაროთ რომ ყველას გვიხარია აღიარება და ამის ხიბლში ვარ მოკლედ იმ საღამოს და რა ვქნა ეხლა და მეორე დღეს უნდა საერთოდ ხიბლში როცა ვარ ხოლმე ეგრევე უნდა გამოხვიდე თორე ჩარჩენა იცის თურმე. და მოკლედ რა ვქნა ამ ხიბლში რა ვქნა და მოდი დაურეკავ ნათელა მას, იმიტომ რომ გამახსენდა რომ ამ ინგლისური შორს ვერ წახვალო ამას მეუნებოდა. ვრეკავ თბილისში, ჯერ ურეკავ ჩემ უბნელებს, რომ იქნება ნათელა, ჩემი რეპეტიტორი იყო, მოკლედ სკოლაში კარგად ვსწავლობდი და მატარებდნენ რეპეტიტორს. და მეთქი ნათელა მას უნდა დაველაპარაკო. საქმე მაქვს რაღაცა მნიშვნელოვანი. ისინი მეუბნებიან, ლას-ვეგასში ხარ რა, ის ნათელა მასი წადი იგულავე. არა, მეთქი მნიშვნელოვანია და მოკლედ ბოლოს გავიგე ნომერი, ბევრი როა გავაგზავნე და ურეკავ. ქალბატონი ნათელა მინდოდა. სახლის ნომერია რა. და იქ ვიღაცა მეუნება, კაცის ხმა რომ იცით რა, არ არისო თბილისშიო. შორს არის წასული უკაცრავად. ხაშურშია ნათესავთან რა. მე ვხარ აუცილებლად ხაშურში, სადაც არის იქაური ნომერი თუ შეე ლას-ვეგასიდან მომცა ნომერი და ვრეკავ ლას-ვეგასიდან ხაშურში. 12 საათია განსხვავება. იქ ღამის 12, აქ დილის 12 და მოკლედ ბოლოში ვრეკავ ხაშურის ნომერზე 5 ნომრიანი ნომერი იყო თუ არ ვცდები და გამარჯობა ქალბატონი ნათელა თქვენთან არის? დიახ თქვენთან არის და გამარჯობა ქალბატონი ნათელა დათო ვარ გოგიჩაიშვილი თუ გახსოვართ. და როგორ არ მახსოვ ხარ დათო შენ მე ტელევიზორში რომ გამოჩდი ისევ ამაყობდი ამაყობდით კი არა. გახსოვთ რომ მეუნებოდით რომ ამ ინგლისური შორს ვერ წახვა? ლას-ვეგასში ვარ ეხლა. ამაზე შორს ჯერ ვერ წავედი და როგორც კი ამაზე შორს წავალ იქედანაც დაგირეკავ. ქალბატონო ნათელა.